ეს არის ჩემი თანაშემწე პაქსაძე. ჩემი იმედია გამას ომში. ეს დანელია. გამარჯობა დანელ. ეს რადიო მეკავშირე ნერგაძე. სნაიპერი თქვენი სახელი ჭუმბურიძე. ოჰო, ახლა არ გინდა არ ჩამოვაგდო. ჩემი სახელი ჭუმბურიძეა. ხო არის კაროჩე რა. აჰა, რა კაი ბიჭი ხარ, ლიმონჩიკი. გაზაღოა. აჰა, სამხარაძე პულიმიოტჩიკ. მაგრები ვიყავით ომამდე. ო, რა ხდება სამხარაძე? ომამდე მაგრები ვიყავით, მერე რაღა. აა, ამას ვიყურე რა. თანამფრთნავს ხარ და სნაიპერს ახმარობს. ეს ჩვენი ცოტა პატარა მეთევზეა. სულ თევზის მეტი არაფერი არ და ძილის მეტი. არაერთხელ დავასვან იქ დედა უნდა მოუტყნა აფხაზეთს. არ იგინო აქ. აქ ეს კაროჩე პულიმიოტჩიკია, კაროჩე თან ყაჭაყუჩხებით არის რა, იქ აქ. ეს რიჟა ყუბლიაშვილი ასო იმე და ტყვია-ტყვიაში აჯენს ოღონდ ზანდი პერიოდ. დედა უნდა მოუტყნა. ე ჩვენი ჩუჩელა სნაიპერი. ქვედა კაბა უყურე რა კაი გაქვს ა? დედას მოუტყნავთ რუსებს. ო, კაი გაქვს. მოტივაცია ძლიერია. ეს არის მუნდიბანია. აა ეს დედას მოუტყნა. შიშარების მეფეა. ო, ზდაროვა. ეს ყარაულია, უყურე, უყურე რას უყარაულებს აა? უ ჰუ ჰუ ჰუ. ო ხო. ო, ეს იმენა სიმონ ჭიანჭველებს ატოვეს აქ. ო! ვისთან მოვედი ბიჭო, ვისთან, ბიჭო რა ბიჭი. დაიწყო. დაიწყო ომი და ზდაროვა გერგე, ე ჩემი ძმა გერგე დავა, კაროჩე გაწიხი გერგე. ჩემი ძმა. ეს ეს სიმფანზეა. გაღვინდი გასველი ბიჭო. ეგა გაიღვინდი..